რას თავაზობენ პოლიტიკოსები ამომრჩეველს ადამიანის უფლებების უკეთ დასაცავად. Იზრდება თუ არა ამ მხრივ რისკები ტერორიზმის გლობალური საფრთხეების ფონზე. Რაგეგმა პარტიებს სასამართლო სისტემის რეფორმასთან დაკავშირებით. ქართული ოცნებიდან თამარ ჩუგოშვილი და რესპუბლიკელებიდან თამარ ხიდაშელი თავაში. Საუმშვიდობო თამარ, თამარ, ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ. Ამ წუთისთვის არსებული ინფორმაციით 84 ადამიანი მსხვერპლა აქუშინ გუშინდელმა ტერაქტმანიცაში 180 მეტია დაშავებული და მათგან 50-ის მდგომარეობა კრიტიკულად მძიმეა. როგორც ჩანს ტერორისტთან ბრძოლა იქნება 21 საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ამოცანა და ამიტომ მინდა გითხოთ რახან ადამიანის უფლებებზე საუბრობთ. ხომ არ მოხდება ისე, როგორ უნდა მოხდეს უფრო სწორედ, რომ ერთი მხრივ ადამიანის უფლებები იყოს დაცული და მეორე მხრივ ტერორისტთან ბრძოლა იყოს ეფექტური და შედეგიანი. ხომ არ ხედავთ რაიმე საფრთხეს იმისას, რომ ტერორიზმის შიშით ადამიანის ფუნდამენტური უფლებების დაცვაზე სახელმწიფო და რაღაცა ნაწილმა თქვა უარი თქვა სან შეაჩეროს როგორც თქვა იყო 11 ოქტომბერს სექტემბრის ტერაქტის შემდეგ როდესაც თავისუფლების აქტი იყო მიღებული და გარკვეული თავისუფლებები შეიზღუდა თამარ თქვენ გადავიწყეთ თუ შეიძლება ხედავთ ამის საფრთხეს მოგესალმებით პირველ რიგში მივესალმები მაყურებელს მართლაც საშინელი ფაქტი მოხდა გუშინ ძალიან მძიმე ამდენი ადამიანი გარდაიცვალა ძალიან ტრაგიკული მოვლენა კიდევ ერთი ეს სამწუხაროდ სიახლე აღარ არის. ნამდვილად აქვს მსოფლიოს პრეცედენტები, როდესაც ძიმე ტერორისტულმა აქტებმა გამოიწვია სხვადასხვა უფლებების შეზღუდვა. ამერიკის შემთხვევაში ეს იყო პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის ძალიან სერიოზული შეზღუდვა და შემდგომ უკვე წამების და არაადამიანური მოპყრობის ასე ვთქვათ აქტიურად გამოყენება იმ პირების მიმართ, ვინც ტერორიზმში იყვნენ ეჭვმიტანილი ან ბრალდებული. ჩვენ შემთხვევაში თუ ჩვენზე არის საუბარი, ორად შეიძლება გავყოთ, ანუ რას გამოიწვევს ეს მთლიანად მაგალითად დასავლური სამყაროსთვის და შემდგომ ჩვენზე რა შეიძლება გავლენა ქონდეს. დასავლური სამყაროსთვის ნამდვილად არის ის ეტაპი, როდესაც უსაფრთხოება და ადამიანის უფლებები ისე უნდა შეაზავონ ერთმანეთთან, რომ დაიცვან ადამიანის უფლებები, იმიტომ რომ თუ ადამიანის უფლებები მთავარი საყრდენი ღირებულება არ იქნება ევროპის, მაშინ ევროპა იმ სახით, რა სახითაც არსებობს, უბრალოდ გაქრება. იმიტომ რომ თავისუფალი სამყარო დგას ადამიანის უფლებებზე, დგას იმაზე, რომ ადამიანი არის მთავარი ღირებულება, მისი ღირსება არის მთავარი ღირებულება და შემდგომ უკვე ამის გარშემო ტრიალებს ყველაფერი. ამას ემსახურება მისი უსაფრთხოებაც, ამას ემსახურება სახელმწიფოს სიმდიდრეც და ასე შემდეგ. ყველაფერი ტრიალებს იმის გარშემო, რომ ადამიანი არის ცენტრში. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ევროპაც, ამერიკაც შეძლებს იმას, რომ შეინარჩუნოს თავისი მთავარი ღერძი და გააძლიეროს უსაფრთხოების ზომები ისე, რომ ამას მსხვერპლად არ შეწიროს ადამიანის უფლებების დაცვა. ეს არის ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება საქართველოს, იმიტომ რომ მე სულ მახსენდება ხოლმე თქვათგები პანკისის მაცხოვრებელთა, ასე ვთქვათ, ჩივილი ხოლმე, ნებისმიერ ჩვენგანის უკან უხედავთ ტერორისტებს, იმიტომ რომ სამწუხაროდ ასე ჩამოყალიბდა ეს სტერეოტიპი, რომ თუ რაცა პანკისის ხეობიდან არის, რაღაცა შეიძლება ტერორიზმთან ქონდეს რაიმეს კავშირი. აი ჩვენთან შეიძლება აი ამ საფრთხეებთან ბრძოლის საფარქვეშ ადამიანის უფლებები დადგეს კითხვის ნიშნის ქვეშ. ესე იგი ტერორიზმი არ არის ახალი მოვლენა. ჩვენ გარშემო უკვე წლების განმავლობაში ვხედავთ ტერორისტულ აქტებს, უკვე საკმაოდ ახლო ტერიტორიაზეც ხო? სტამბულში, თურქეთში, ასე შემდეგ უკვე საკმაოდ ახლოს არის ეს ყველაფერი. თუმცა მიუხედავად ამისა, ბოლო წლები, ბოლო 4 წელი საქართველოში იყო თუ რაიმე, ასე ვთქვათ, განვითარდა და თუ რაიმე კუთხით სერიოზულად შეიცვალა მდგომარეობა, ეს იყო სწორედ ადამიანის უფლებების დაცვის ხარისხის და დემოკრატიული რეფორმების კუთხით. ისეთი 2012 წელთან შედარებით ძალიან სერიოზული ტრანსფორმაცია გამოიარა ქვეყანამ სხვადასხვა მიმართულებით. იქნებოდა ეს მაგალითად წამების და არაადამიანური მოპყრობის სისტემური დანაშაულის აღმოფხვრა და პრევენცია, საკუთრების უფლების მასიური ხელყოფის აღმოფხვრა და დაცვა საკუთრების უფლების, ზოგადად თავისუფალი ეკონომიკური გარემოს უზრუნველყოფა, პლურალისტული მედია გარემოს უზრუნველყოფა, პლურალისტული პოლიტიკური გარემოს უზრუნველყოფა. ეს ყველაფერი, ეს პროცესი მიდის, გძლიერდება და ჩვენი მიზანი არის, რომ კიდევ უფრო გაძლიერდეს. ანუ არანაირად არ განიხილება ადამიანის, ვერანაირად ვერ ხედავ, იმიტომ რომ ჩვენ მართალია უსაფრთხოება უნდა უზრუნველყოთ და მართალია საქართველოს მოქალაქეები უნდა იყვნენ
Maximálne tátuli, magram i severogorc Európy, čo je čoen vart Európa, čoen ide vpro achlosunda mi uvidet Európa stanta, še sabam sa i severogorc Európy, čo je tchovaši, schwerplad, arunda še ziros, usap tchovaš, mtavari. Isram Adamiani su plebebi, aris centralu, to ola sem nišna lo. Kazagebia. Tamar, tko je rogor pikro, tanu, hom, modita sa tkvat, Ruset mam še nivrat kalga gamu i rena, terorizm tam brzola, imi su isrom, mi je go demokratiza iz kvazi forma, Սարսաց ամգարոշի մագրեմ ռումոսաց հաղացա սխան էր արությիրոգուր դեմուկրատիակ վինդիա, հած պոտենիս ռուսատի է։ Սկու են արխետատ խոմ, սապտխեսրոմ, մոտի տասատքած սապարքվես, շաղացա դաշին Թավաց ազոգադոյի պամաց տկասրով, նիցրա մեմիր չեմ նիարով ռաղացած է ուղարի ուտկան, մագրամ իկո դացուլ, տկա ուղարի ադամիան զոպլեպելուզ է մագալիտատ։ Մոգի սալմը բիտ տամար, պերվոլիս գովլիսա մեծ տավից գեպ պրանգի խալխիս դաս այս արույցի մարդլա ու պրեցենդենտ օպորմա մի գողամ տերորիստուլ մա ակտեպմա, այս դասագմոբիա սրուլիատ ծիվիլիզավուլի սամգարոս միր։ Արատքմա ունդա իս սապրտխե բիրոմոզեցուք են սավրովդիտ արսեբոպս, Սապրտխը գամոցոյվա դիտովուլի Եվրոպոլի սախմցիպոս ծինաշեց տունեբա, ռոմ ու Սապրտխոյապիս մոտիվի թուարիտքա Սադամիային սուպլոյապիս դացոզ է մագրամ, արշեմ իձլի արդավետանխմոտ համարսրում, ամշեմ տխովաշի կաղուչինար է բազ հեծ ամե բազ է, մասոբրի ումքրելո բազի ադամիան է, բիստա ասաշեմնեք։ Ասերով մեվ պիքրով պրոմ դեմոկրատիվոլի սախմցիպովը բիստույս ես արիս գամոցովա, մեկամ դեմոկրատիվոլը ունդամենտորի նուշնոլով ակուսի մասրոմ ուսապրտխոյապա ունդա իղոս դացուլի, մագրամ ես արունդա մողթտես ադամիայի սուպլոյապիս խարձ է, միտ ոմրով ռոգործկի էրդ զոմասի գեպ, իմաս մեզ շեմ դեկ ավտոմատուրատ մողովա Հատ շեղ է բարաշել է այգոս գավումցովի, միզ է զտքոյն պանքիս ծախսենց մագամ, արմիդարով մայնց տամայնց համաս միվա բարատքմա ունդա։ Մայուր պիքովրոմ է Եվրոպոլ սախմցիպով է շեիձլ է այրդրդի պրոբլեմա իսից գոպիլի գորոմ, իմ ադամիան է բիսրում, լաբից խոակ հեղն է բտան, առաբույլ կղն է բիտան, Եվրոպոլ սախմցիպով է շեն մոգալակյով բամի իղես, ամ ադամիան է բիս ատանադոյ ինտգրացի արմողթամ, ամ ամսիսքոն է ադամիանեմի մակսիմալ ուրատ չարտոն սազոգադոյաբրով դա սախամցիպովորով ծխորբաշում, մեր պիքովրով չվեն թույս չվեն այկ կողանց եսիքնեմա գամուսավալի, նամա չորիս եսիքնեմա Թավջտոմարեպի, Թամարի օրիատաս ու աորիատաս ացլեպշի, չեմ նգուղ է, մեորի Թամարի օրիատաս աորիատաս տորմնցլեպշի, այս էղ այլաս է ուպրոմ ձիմ է պերիոդի, ադամենց ուպլեպեպիս դարգովիս թվասազրիսիտ սակրտովուլ չախետոս, մե ուրոլ մաղուրելուս վետգույրով սախմտեպո դեպարտամենտիս ուղոլ որգանիսացիս տասկունա, ռոգործեսի, էղնով ուդախոլ մե ախլգաս դեղյուրստա ասոցիացիս տասկունեպս դա ինպորմացիաս, դղես ապսոլդրած դղես ադամիան զուպրեպեպիս դացույս վասածրիսին, հա գամուծուևեպիս ծինաշետգաս չու ենի սախամցիպո, սատ արիս պրոբլեմա, դա հա ունդը գակետես ու պիրվելիս խովրիսա։ Պրոբլեմ է բի ձալիան բերիա, ալբատ ձալիան շորս ծավալտ, մագրամ համդեն մեմ այնց, մե խովովտույս ծտիլոպ խովումերով արշև ադարոտ իմ ծլեպս, ռացիկով, մագրամ շե ուծլեբելի է արշև խետոտ պրոցես, դացու շև խետոտ պրոցես չու են դավինա խավտրոմ, որյատաս թորմետից լիս շամտեք, ձալիան բեորի նիշնոլովանի ռեպորմա գանխործիել դա, եմ իստույսրոմ ադամիանիս ուպլեղաբի խոպիլիկով ուկ այտեսատ դացուլի, մաչորիս ինստիտուցիոնալ ուրդոնեզ
შეუძლებელია რომ ეს არ დავინახოთ, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ძალიან ბევრი რეფორმა ასევე შუაგზაზეა მიტოვებული და აუცილებელია ამ რეფორმის გაგრძელება. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება დავკარგოთ ის მიღწევები რომელიც გვაქვს და იგივე მდგომარეობაში დავბრუნდეთ. ერთ-ერთი ყველაზე მთავარი და მე ვფიქრობ რომ აქ შეუძლებელია რომ არ დავეთანხმოთ ერთმანეთს, ეს არის სასამართლოს რეფორმა. რატომ არის სასამართლოს რეფორმა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი საზოგადოებას რო უთხრათ? იმიტომ რომ ნებისმიერ დემოკრატიულ სახელმწიფოში, ყველაზე კარგად განვითარებულ ევროპულ დემოკრატიებში, ხელისუფლება მიდრეკილია ადამიანის უფლებების დარღვევისაკენ. მაგრამ თუ არ არსებობს რაღაც ინსტიტუტი დამოუკიდებელი, აღმასრულებელი ხელისუფლებისაგან, რომელიც შეძლებდა ამ დარღვეული უფლების გამოსწორებას, ამ შემთხვევაში ჩვენ დემოკრატიაზე საუბარი მხოლოდ ფორმალობა იქნება. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ სასამართლოს შეუქმნა დამოუკიდებლობის რეალური გარანტიები. ჩვენ ვნახეთ იუსტიციის სამინისტრომ განახორციელა არაერთი რეფორმა, რომელსაც მივესალმებოდით, თუმცა მაგალითად იგივე ძალიან კონკრეტული მაგალითი შემიძლია მოგიყვანოთ რეფორმის მესამე ტალღასთან დაკავშირებით, პარლამენტში გაჩერებული ინიციატივა, ალბათ შეიძლება მაყურებელს ახსოვს კიდევაც ბოლო სასესიო კვირის დროს ბატონმა დავით უსუფაშვილმა აღნიშნა, რომ ამ რეფორმის წარმატებით დასრულებას ელოდება არამხოლოდ ადგილობრივი, არამედ საერთაშორისო საზოგადოებაც და აუცილებელია პასუხი გავცეთ იმ კითხვას, რატომ ვერ მოხერხდა ამ რეფორმის ბოლომდე მიყვანა. ფრაქცია რესპუბლიკელები ვთვლიდით, რომ ამ რეფორმაში იყო გარკვეული ხარვეზები, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ ის ითვალისწინებდა ძალიან კარგ წინ გადადგმულ ნაბიჯებს, მაგალითად საქმეთა ავტომატურ განაწილებას, მაგალითად უფრო მეტ გამჭვირვარეობას მოსამართლეების დანიშნასთან დაკავშირებით, ამიტომ ჩვენ მზად ვიყავით, რომ ამ რეფორმისთვის მხარი დაგვეჭირა. ის რომ კანონპროექტი განხილვების დროს გაუარეს და ესეც თალკე პრობლემა არის, ის თავდაპირველად ითვალისწინებდა სასამართლოს თავმჯდომარეობის არჩევას, შემდეგ მეორე განხილვის დროს უცებ მოულოდნელად ყოველგვარი კონსულტაციების გარეშე ეს შეიცვალა. იყო ძალიან ბევრი საეჭვო მომენტები, რომელიც რა თქმა უნდა იწვევს გულისწყრომას და ასევე დასაბუთებულ ეჭვებს, მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ მზად ვიყავით, რომ ამ ხარი დაგვეჭირათ ამ კანონპროექტისთვის, თუმცა ჩვენ მთავრობისგან ვერ მივიღეთ ის მზადყოფნა, რომ ისინი მზად იყვნენ კანონპროექტი გამოეტანათ. საზოგადოებას უბრალოდ რო განვუმარტოთ იმისთვის, რომ პარლამენტმა კანონპროექტს ხარი დაუჭიროს, კენჭი უყაროს, ამისთვის აუცილებელია ინიციატორი ამ შემთხვევაში იყო მთავრობა და მთავრობამ არ გამოთქვა მზადყოფა, რომ კანონპროექტი წარმოედგინათ. თუმცა ეს არ მინდა რომ ამ დეტალებში წავიდეთ, მე ვფიქრობ რომ სასამართლოში არსებობს ფუნდამენტური რეფორმები. ჩვენ ერთის მხრივ განვახორციელეთ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს რეფორმა, თუმცა მეორეს მხრივ დავინახეთ რომ ეს არის რეალურად თავკომბალა ძალიან ბევრი ფუნქციების მატარებელი ორგანო, რომლის მოქმედება ფაქტიურად არ არის დარეგულირებული. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ და ჩვენი ერთ-ერთი ამოცანა იქნება იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ფუნქციების ძალიან დეტალურად გაწერა. გარდა ამისა, მისთვის გარკვეული უფლებამოსილების ჩამოშორება, იმისთვის რომ მოსამართლეების კონკურსის ჩატარებას, კანდიდატებთან კონკურსის ორგანიზებას, გასაუბრებას, დანიშნვას, დისციპლინურ დევნას, იუსტიციის უმაღლეს საბჭოში კადრების მიღებას ერთი და იგივე ორგანო არ უნდა ახდენდეს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ აუცილებელია განცალკება და ერთი რაღაც მინდა ვთქვა, რაც საზოგადოებისთვის იქნება ასევე ძალიან მნიშვნელოვანი. დღეს ალბათ ნებისმიერ მოქალაქეს, რომელსაც აქვს სარჩელი სასამართლოში, მას უწევს ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ლოდინი, თუ როდის ჩაინიშნება მისი სასამართლო პროცესი. და როგორც ვიცი, ჩემი კოლეგა მოსამართლეებისგან შეიძლება ერთ მოსამართლეს დაახლოებით 800-მდე საქმე ქონდეს დაწერილი. მე ვფიქრობ, რომ აუცილებელი იქნება, დღეს ყავს სადღაც 250 მოსამართლე, შესაძლებელია და რიცხვი თვათ ზუსტად არ გადმოგცეთ, მაგრამ ნამდვილად არ არის ამაზე მეტი. მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი იქნება ჩვენ ჩავწეროთ მინიმალური რაოდენობა მოსამართლეების, იმიტომ რომ ის საქმეთა რაოდენობა არის მართლაც განუზომელი და გარდა ამისა თითოეულ მოსამართლეს საქმეთა ასეთი დიდი რაოდენობა და ის რომ ისინი სათანადო დროში ვერ ახერხებენ განხილვას, აქცევს დისციპლინური სამართალწარმოების პოტენციურ მსხვერპლად და ეს ვფიქრობ, რომ ძალიან საშიშია. გასაგებია. თამარ, თქვენ მე არ ვიცი თბილისში იყავით, მაშინ საქართველოში იყავით თუ არა, როდესაც ეს რეფორმები დაიწყო. ფაქტი ერთია, რომ მოლოდინი რომ აი რეფორმების შედეგად სასამართლო სისტემისადმი, თავად მოსამართლეებისადმი დობა გაიზრდებოდა, რა ძალიან მნიშვნელოვანია, მე ეს ადამიანებისადმი, მოსამართლეებისადმი დობა მთელ სისტემაზე გადადის ხოლმე, სამწუხაროდ ეს არ მოხდა. თქვენი აზრით რა შეცდომა იყო დაშვებული, ანუ რა უნდა გაკეთე, რა შეიძლებოდა გაკეთებულიყო
და რა ვერ გაკეთდა აი ამ ორი ტალღის დროს რაც მოხდა ორი ტალღა იყო ჯერჯერობით ხო მე საბესო ორი ორი იყო კი კი მე ძალიან აქტიურად ვიყავი ჩართული იმ კონცეფციის შემუშავებაში რომელსაც ეყრდნობოდა პირველი ორი ტალღა რეფორმების განსაკუთრებით პირველი ნაწილი ეს კონცეფცია იყო არასამთავრობო ორგანიზაციების რეკომენდაციებზე დაყრდნობილი ეს არ იყო სრულად გათვალისწინებული მაგრამ ეყრდნობოდა იმ კონცეფციას რომელიც თავის დროზე არასამთავრობო ორგანიზაციებმა შეიმუშავეს და ადვოკატირებას უწევდნენ რომ ეს განხორციელებულიყო ჩვენ გვახსოვს რომ სასამართლო სისტემაში იყო ანუ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მძიმე ვითარება სადაც ხდებოდა ეს იყო სასამართლო და სასამართლო იყო ინსტრუმენტი ადამიანების სხვა უფლებების შესალახად მაგალითად მათი უკანონო პატიმრობისთვის შემდეგ ციხებში მათზე ძალადობისთვის და წამებისთვის და ასე შემდეგ მათ საკუთრების უფლებების დათმობისთვის და ასე შემდეგ ანუ ეს იყო აწყობილ არწყობილ რგოლში ერთ-ერთი ასე ვთქვათ მექანიზმი რომელიც მთლიანად სისტემის რეპრესირებულობას გარანტიზებდა ხელს და გარანტიას იძლეოდა რომ სისტემას ვერ შეეწინააღმდეგებოდა ვერავინ და ძალიან ძიმე მემკვიდრეობა იყო ნამდვილად მე მაშინ როდესაც დაიწყო რეფორმაზე მუშაობა ჯერ კიდევ ახალგაზრდა ასოციაციაში ვიყავი და მა იქედანვე მახსოვს ანუ სულ დასაწყისიდან მახსოვს მთლიანად როგორ მიდიოდა პროცესი სასამართლო რეფორმაზე მუშაობის მართლაც ძალიან ჯერ პოზიტიური ნაწილით დავიწყებ და მერე მეც ვიტყვი ჩემს მოსაზრებებს იმ გამოწვევებთან დაკავშირებით რომელსაც რა თქმა უნდა ვხედავ ძალიან მნიშვნელოვანი იყო საბჭოში საბჭოს ცვლილებებთან რეფორმასთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილებები ის რომ პოლიტიკოსები დღეს არ არიან იუსტიციის საბჭოს წევრები და დეპუტატები არ იღებენ გადაწყვეტილებას მოსამართლეებთან ერთად ვიღაცების დანიშნვის არ დანიშნვის გათავისუფლების ან ხელფასის მომატების ან ასეთ საკითხებთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის რომ მოსამართლეებს თვითონ სასამართლო სისტემაში შევიდა გარკვეული დემოკრატიული პროცესი ეს იმიტომ რომ მანამდე ერთი ადამიანი უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე ის წყვეტდა ვინ უნდა ყოფილიყო საბჭოს წევრი და ფაქტობრივად მივხვდით იმისა რომ 9 მოსამართლე იყო ერთი კაცი აკომპლექტებდა ამ 9-ს და მერე ვიღებდით აბსოლუტურად ცურაც რომელში სადაც განსხვავებული აზრი არც კი არსებობდა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი მე ვიტყოდი სასამართლოს ხდომების გახსნა მედიისთვის 2007 წლის შემდგომ კამერა არ ყოფილა სასამართლო დარბაზში. არანაირი აუდიო ჩანაწერი არ არსებობდა, არანაირი ვიდეო ჩანაწერი არ არსებობდა და ჩვენს მონიტორებს, აიას მონიტორებს მაშინ იმ პერიოდში რაღაც მომენტში ის პრობლემაც კი ჰქონდათ, რომ კალმით რომ ჩანაწერი გაეკეთებინა, ეს ამაზე იყო შეზღუდვა. დღეს თუ ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა რომ სასამართლო ვაკრიტიკოთ და რაღაცები არ მოგწონდეს, ან რაღაცები მოგწონდეს ან არ მოგწონდეს, არის სწორედ იმიტომ რომ კამერები არის დარბაზში. ჩვენ ხედავთ პირდაპირ ეთერში ვუყურებთ სასამართლო პროცესებს და შესაბამისად სადაც მაღალი საზოგადოებრივი ინტერესია, იქ საზოგადოებას შეუძლია თვითონ შეაფასოს რაღაცა სწორად მიდის თუ არ მიდის. ეს გამჭვირვალობა ჩემი აზრით არის მთავარი ამოსავალი. სწორედ ეს იძლევა იმის გარანტიას რომ სასამართლო აუცილებლად გახდება ისეთი როგორიც ეკადრება ევროპული ტიპის დემოკრატიულ ქვეყანას და ამაქამდე ჩვენ აუცილებლად უნდა მივიდეთ და ჯერჯერობით კიდევ დიდი გზა გვაქვს გასავლელი. რა შეიძლება პრობლემებს, ანუ რა ვერ მოხერხდა რა და რატომ ვერ მოხერხდა? ისიც არის კიდევ ორ საკითხზე მინდა ყურადღება გავამახვილო. მიუხედავად იმისა, რომ დღეს სასამართლოზე მოდის ძალიან დიდი კრიტიკა, სწორედ იმიტომ, რომ იქ კამერებია, სწორედ იმიტომ, რომ იუსტიციის საბჭოს ხმები, რომელიც საერთოდ არ ტარდებოდა. საერთოდ არ ტარდებოდა, ანუ ისე გადიოდა თვეები და ძალიან დიდი ხანი, რომ საერთოდ არ ტარდებოდა იუსტიციის საბჭოს ხმები, ყოველ კვირა მონიტორების ხედან დღეს და აკვირდებიან და ლაივში პოსტავენ და ასე ვთქვათ, მუდმივად ინფორმაცია გამოდის. ამიტომ ეს პროცესი რომ გამჭვირვალეა ძალიან მნიშვნელოვანი. მიუხედავად გარდა ამისა, ჩვენ ვუყურებდი აქ წამოსვლამდე ვკითხულობდი მონიტორინგის შედეგებს, სასამართლოს მონიტორინგის შედეგებს. და როგორც მონაცემებია იცით, აი მაგალითად ადმინისტრაციულ დავებზე 55%-მდე არის გაზდილი ადმინისტრაციული ორგანოების წაგება. მოქალაქეების 55% როდესაც დაობს უგებს სახელმწიფოს თავის დავებს და იცავს თავის უფლებებს ადმინისტრაციული ორგანოების წინაშე. ასევე არის სრულიად განსხვავებული მაჩვენებელი სისხლის სამართლის საქმეებზე. თუ კი მანამდე 100%-ში ემთხოვდა პროკურატურის და სასამართლოს გადაწყვეტილებები, ეს არის რადიკალურად შეცვლილი ახლა და სისხლის სამართლის კუთხითაც, ანუ მე იმის თქმა მინდა რომ მოსახლეობის სასამართლოს მომხმარებლებისთვის სიტუაცია რადიკალურად არის შეცვლილი, თუმცა განცდა ასეთი არ არის.
საზოგადოებაში. საზოგადოებების მხრიდან ლეგიტიმაცია მთლიანად სასამართლო სისტემას არ აქვს, ან ძალიან დაბალი აქვს და სასამართლოს ძალიან გაუჭირდება, რომ მართსაჯულება განახორციელოს და თავისი როლი შეასრულოს ეფექტურად, თუკი ასეთი ლეგიტიმაცია არ ექნება. თუკი ყოველთვის ერთი მხარე არის სასამართლოში წაგებული, თუკი ყოველთვის ყველა გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით გაჩდება კითხვის ნიშნები და საზოგადოებას არ ექნება ნდობა, რომ იქ არის ადამიანი, რომელსაც სრულად ვენდობით მის კომპეტენციას, მის მიუკერძოებლობას, მის ობიექტურობას და შესაბამისად ზედმეტ კითხვებს აღარ ვსვათ, რახან მოსამართლემ გადაწყვიტა, ეს არის სწორი, ეს ასე უნდა ყოფილიყო. ამიტომ ძალიან განსაკუთრებით ისეთ დავებში, სადაც მაღალი საზოგადოებრივი ინტერესია, ყოველთვის დარტყმები წამოვა სასამართლოზე, ყოველთვის ზოგჯერ ეს იღებს საშინელ ფორმებს. ეს პირადი შეურაცხყოფების, ანუ მე არ ჩავდივარ არაფრის სამართლებრივ შეფასებაში, მაგრამ რაღაცა განცხადებები, რაც მაქვს მოსმენილი, ეს არანაირ სტანდარტში და არანაირ გამოხატვის თავისუფლებაში არ ჯდება პირადი შეურაცხყოფა მოსამართლის და უკიდურესად ცინიკური დამამცირებელი ფორმით გამოხატვა საკუთარი აზრების, ან მუქარაც კი, რომ აი ამუგალპოთ ქალთა კოლონიაში ან რაღაცა. ეს არანაირად არ უწყობს ხელს იმას, რომ მოდესმე ჩვენ ნორმალური მართლმსაჯულების სისტემა მივიღოთ. და ასე აქვე მინდა კითხო, თუმცა ის მოსამართლეები, რომლებიც აი ზუსტად იმ წლებში, როდესაც თქვენ იყავით ხან ერთი ხან მე, რომლებიც იღებდნენ იმ გადაწყვეტილებებს, რასაც პროკურატურა მაგავალებდა. ძალიან ძალიან ამ ადამიანების მიმართ ნდობა, მათ მიმართ რაღაცა განცდა იმისი, რომ ისინი აბსოლუტურად მართალი ხართ. აი როგორ უნდა მოვიქცეთ? აბსოლუტურად მართალი ხართ, აბსოლუტურად მართალი ხართ. ანუ ნამდვილად ლეგიტიმური არის ის კითხვები და ის წუხილი, რაც საზოგადოებას გააჩნია. იმიტომ რომ ჩემი აზრით თქვენი კითხვა იყო სად სუსტი რგოლი სასამართლო რეფორმაში, სად შეხვდა, ასე ვთქვათ. ეს იყო ახალი სისხლის შედინება სასამართლო სისტემაში. ანუ აი ახალი კადრები, ადამიანები, რომლებსაც პირადი, ასე ვთქვათ, რეპუტაციით, დავიანთი პირადი ავტორიტეტით შეეძლებოდათ, რომ მთლიანად სასამართლო სისტემისთვის შეემატებინათ აი ის აუცილებელი, რაც სასამართლოს დღეს აქვს. ამიტომ ერთ-ერთი მთავარი თემა არის სწორედ ეს, არის ის, რომ სისტემა გაიხსნას ახალი ადამიანებისთვის კომპეტენტურია და თუნდაც ძველებისთვის არ აქვს მნიშვნელობა. მთავარი არის იმ ადამიანებისთვის, ვისაც ვის მიმართაც საზოგადოების ნდობა არსებობს და ერთობლიობაში ეს უკვე გააჩენს მთლიანად სისტემის მიმართ ნდობას. ამიტომ თუ სადმე მიმაჩნია, რომ მთავარი ჩარევები არის საჭირო, არის სწორედ აი ამ მიმართულებით, ალბათ ასე ვიტყოდი, ეს აუცილებელია. სხვანაირად სასამართლოს გაუჭირდება ლეგიტიმა, საზოგადოების ლეგიტიმაციის მოპოვება და არაფრით არ შეიძლება სამართლიანი სასამართლოს უფლების გარეშე იყოს საზოგადოება დატოვებული. ჩვენ ასე ვერ მივიღებთ იმ ტიპის და ევროპულ დასავლურ დემოკრატიას, რომელიც ყოველას ასე ძალიან გვინდა, ამიტომ ამ მიმართულებით მუშაობა აუცილებლად გაგრძელდება. ეს არ არის წერტილი არავის არ დაუსვა ამ საკითხთან დაკავშირებით და კიდევ ერთი რაღაც მინდა თქვა, ძალიანაც არ მინდა გამიგრძელდეს, მაგრამ ერთი აუცილებელი კომპონენტი სასამართლო ხელისუფლებაში, სასამართლოს რეფორმა არის ძალიან ფრთხილად ჩასატარებელი საკითხი. ანუ მაგალითად, თუ კი რაღაცას რეფორმა ჭირდება აღმასრულებელ ხელისუფლებაში, აქ უფრო მარტივია, იმიტომ რომ პირდაპირ იერარქია არსებობს და შეუძლია გადაწყვეტილების მიმღებ პირს ან მთავრობას პირდაპირ ჩარევები გააკეთოს და შეცვალოს თავიდან ბოლომდე ყველაფერი. კადრებიდან დაწყებული, სისტემით დამთავრებული და ასე შემდეგ. სასამართლო არის ხელისუფლების ცალკე შტო, თანაც ძალიან სათუთი გარე ჩარევებისთვის. ანუ ძალიან მაგალითად ვერ ადგები გარიდან და ვერ მოხსნი მოსამართლეს, ვერ ეტყვი, რომ შენ არ მომწონხარ და წადი ახლა ვიღაცა სხვა მომწონს და ის უნდა მოვიდეს. ასეთი რამ არ შეიძლება. ეს ქნა 2005-6 წლებში წინა ხელისუფლებამ და ძალიან ცუდად დამთავრდა. ძალიან ცუდი ფორმები მიიღო, ამან მიიღო სისტემური მორჩილება. ამიტომ ამის გაკეთება არაფრით არ შეიძლება. ასეთი პირდაპირი ჩარევებით, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ვიღაცა არ მოგწონს, ვიღაცამ ხელი მოკიდოს და გააგდოს, ანუ ასეთი დემოკრატიულ ნორმალურ ქვეყანაში ასეთი რამ არ ხდება. ერთადერთი გზა არის რეფორმირების გზა, რეფორმების გაგრძელების გზა, რაც არის დროში უფრო ხანგრძლივი, მაგრამ ერთადერთი, რასაც შედეგამდე მივყავართ. ამიტომ ჩვენ ალტერნატივა არ გვაქვს, ჩვენ უნდა გავაგრძელოთ რეფორმირება და ესე ნაბიჯ-ნაბიჯ ძალიან მეთოდურად უნდა მივიდეთ იმ საბოლოო მიზნამდე, რაც ყველას გვინდა რომ მივიღოთ. რაღაცა ჩაიწერა თქვენ თუ? კი, მე აუცილებლად მინდა ამას გამოვეხმაურო და რა თქმა უნდა,
არავინ არ ელოდა და არც იყო ეს მოლოდინი რომ მოსამართლეები ერთი ხელით მოსმით უნდა გათავისუფლებულიყვნენ, მაგრამ წელს მაგალითად აი დღეს იყო მოლოდინი რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭო დანიშნავდა უფრო უკეთეს მოსამართლეებს, თუმცა მე ვფიქრობ რომ რაღაც მომენტში ეს შანსი ხელიდან იქნა გაშვებული, იმიტომ რომ 45 მოსამართლიდან ჩვენ ხვდება მესახელებს და გვარის ბუნებრივი არ დავასახელებ, მაგრამ ხვდება აუდიოზური ფიგურები, რომლებზე საზოგადოება უთითებდა რომ სამოქალაქო საზოგადოება უთითებდა რომ მათი დანიშნა არ იქნებოდა მიზანშეწონილი. ანუ ის მოსამართლეები, რომელთან დაკავშირებითაც ჩვენ გვქონდა პრეტენზიები, შენიშნები, რომლებიც არ გაუშვეს სამსახურიდან, იმიტომ რომ ასე იყო საჭირო დემოკრატიული განვითარებისთვის, ისინი ხელახლა დაინიშნენ. ანუ ჩვენ გარკვეულწილად ეს შანსი გავუშვით. მე ვფიქრობ, როდესაც ვახსენე, რომ მოსამართლეების რაოდენობის გაზრდა უნდა მოხდეს, შეიძლება ეს იყოს ერთ-ერთი გამოსავალიც ახალი სისხლის შედინების, ოღონდ ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა გვქონდეს უკვე რაღაც საკანონმდებლო ჩარჩო, რომელიც იუსტიციის უმაღლეს საბჭოს აღარ მისცემს იმის საშუალებას, რომ საზოგადოების მოთხოვნის ზეწოლის მიუხედავად მაინც დანიშნოს ძველი კადრები, რომელთა დაკავშირებითაც ჩვენ ყველას ერთად ჰქონდა კითხვის ნიშნები. დღეს მოხდა სხვათაშორის 45-მდე მოსამართლის დანიშვა და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან პრობლემური. მე თუ შეიძლება კიდევ ერთი თემა მინდა შემოვიტანო ჩვენ საუბარში, ოცნებამ შეასრულა დაპირება და შინაგან საქმეთა სამინისტროს ეს დიდი მოსტრი, რომელიც იყო ასე ვთქვათ დაიყორნაწილად შინაგან საქმეთა სამინისტროს და სუსად. თუმცა ამის მიუხედავად პერიოდულად პოლიტიკოსებისგან მემესმის და საზოგადოებასაც მისავს ვთქვათ გარკვეული განცხადებების სუსის არაკანონიერ საქმიანობასთან დაკავშირებით, მაგალითად გუშინ ალექს პეტრიაშვილმა განაცხადა რომ მათ ერთ-ერთ მაჟორიტარობის კანდიდატზე სუსი ზეწოლას ახდენს რომ მან მოხსნა თავისი კანდიდატურა. ყველას გვახსოვს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში მიმდინარე პროცესები, რომელშიც ჯერ გაირკვა რომ ოდერი არსებობს ჯერ კიდევ უნივერსიტეტში და თან რომ სუსი იყო ამაში ჩართული. ანუ რა უნდა გავაკეთოთ, ანუ რა უნდა გავაკეთოს უბრალოდ პარლამენტმა რომ პოლიტიკური პოლიცია, ან პოლიცია თუ სუსი არ ერეოდეს პოლიტიკურ საკითხებში, იმიტომ რომ ალბათ ეს არის ის ძალიან ცუდი გადმონაშთი, რომელიც აღარ უნდა იყოს ქვეყანაში, რომელსაც ევროკავშირისკენ მიდის და აქვს იმის სურვილი, რომ უკეთესი გახდეს. თქვენგან დავიწყებ მაშინ ამჯერად. კარგი, ქალბატონო თამარ, მე მინდა ამ შეკითხვას მივაბა აუცილებლად ეგრეთ წოდებული მოსმენების თემა, რომელიც ძალიან მჭიდრო კავშირში არის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან. თავისთავად ის ფაქტი, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროდან გამოიყო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, ეს წინ გადადგმული ნაბიჯია. მე ვფიქრობ, რომ რაც არ უნდა კრიტიკოსები ვიყოთ, ამას ყველა აფასებს და ამ განაბიჯს ყველა ხედავს, მაგრამ მაგალითად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს დარჩა საგამოძიებო ფუნქცია, მას შეუძლია ჩვეულებრივად გამოძიების ჩატარება და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ერთ-ერთი გამოსავალი იქნება, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს ეს ფუნქცია ჩამოვაშოროთ და ასევე ის არის ძალიან მჭიდრო კავშირში ეგრეთ წოდებულ მოსმენებთან. ჩვენ ყველას გვახსოვს მოსმენებთან დაკავშირებული პერიპეტიები. ალბათ საზოგადოებას ახსოვს, რომ რესპუბლიკურ პარტიას მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვიყავით კოალიციაში და უმრავლესობაში ჰქონდა ძალიან პრინციპული პოზიცია ამასთან დაკავშირებით, ჩვენ მაშინ ვამბობდით, რომ დაუშვებელი იყო ორი გასაღებიდან ერთ-ერთი ყოფილიყო შინაგან საქმეთა სამინისტროს ან უსაფრთხოების სამსახურის ხელში, თუმცა სამწუხაროდ მაშინ ეს მიდგომა არ იქნა გაზიარებული. თუმცა საკონსტიტუციო სასამართლომ სრულიად მართებულად არაკონსტიტუციურად ცნო ეს ნორმა და პირდაპირ მიუთითა, რომ დაუშვებელია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს ჰქონდეს ასეთი განუზომელი წვდომა კომუნიკაციების საშუალებებთან. რა თქმა უნდა, მეტყვიან ალბათ ერთ-ერთი არგუმენტი იქნება ის, რომ ინსპექტორს, პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორს აქვს მეორე გასაღები, რომელიც იძლევა კონტროლის საშუალებას, მაგრამ იმ ადამიანებს, საზოგადოების იმ ნაწილს, რომელსაც ჰქონდა საშუალება საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას გაცნობოდა, ისინი ნახავდნენ, რომ უპირველეს ყოვლისა ინსპექტორის ფუნქციები არის ძალიან შეზღუდული და ის ეხება მხოლოდ სატელეფონო კომუნიკაციებზე კონტროლს და მეორეს მხრივ მას არ აქვს ეს ფუნქციები, მაგალითად ინტერნეტით კომუნიკაციასთან დაკავშირებით და ჩვენ ვიცით, რომ ყოველდღიურად კომპიუტერების საშუალებით უზარმაზარი ინფორმაციას გზავნით და ვიღებთ. რა თქმა უნდა, იმაზე აპელირება, რომ სიტუაცია გაუარეს და მხრივ არ იქნებოდა სამართლიანი, მაგრამ თავისთავად ის განცდა, რაც მე ვფიქრობ, საქართველოს ძალიან ბევრ მოქალაქეს აქვს, რომ მას ისევ უსმენენ. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ხელისუფლების ერთ-ერთი ყველაზე დიდი სისუსტე, იმიტომ რომ ჩვენ თავის დროზე ვერ შევქმენით გარანტიები იმისთვის, რომ მოქალაქეებს ეს განცდა გაქრობოდათ, რაც ჩვენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში გვქონდა. ამ კითხვას ისევ სვავენ და ვერავინ
ჩვენ ვერ იტყვის გადაჭრით, რომ უკანონო მოსმენები არ ხორციელდება, იმიტომ რომ რეალურად უსაფრთხოების სამსახურს აქვს განუზომელი წვდომა კომუნიკაციების საშუალებებთან და ნებისმიერ შემთხვევაში სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე თუ გადაუდებელი აუცილებლობის გარეშე მათ აქვს საშუალება, რომ ნებისმიერ ჩვენგანს მოუსმინონ და საკონსტიტუციო სასამართლომ კარგად განმარტა რა ინსტიტუციური ჩარჩოები არსებობს ამასთან დაკავშირებით. ასე რომ იგივე ODR-ებთან დაკავშირებით უსაფრთხოების სამსახურთან რა პრობლემა არის, ხო? მე ვფიქრობ, რომ აქაც იყო ერთ-ერთი სერიოზული მიღწევა პარლამენტის მხრიდან ის, რომ შეიზღუდა იმ დაწესებულებების ჩამონათვალი, სადაც ეგრეთ წოდებული ODR-ი შეიძლება იყოს მიმაგრებული, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ ზუსტად არ ვიცით ამ დაწესებულებებში განსაკუთრებული საზოგადოებრივი, ესე მნიშვნელობის მქონე დაწესებულებებში ზუსტად რა ფუნქციებს ასრულებენ ისინი და გარდა ამისა ძალიან ბევრი იგივე უნივერსიტეტიდან ჩვენ ზუსტად გავიგეთ, რომ მასმართალი არ ქონდა კონკრეტულ ადამიანს, არ ქონდა კონტრაქტი უსაფრთხოების სამსახურთან, მაგრამ ის თავის დროზე რეალურად იყო იქიდან დანიშნული. ანუ ეს პრაქტიკა არის აღმოსაფხრელი, მე ძალიან ვწუხვა, რომ თავის დროზე პარლამენტს არ მიეცა საშუალება სხვადასხვა სუბიექტური თუ ობიექტური მიზეზების გამო, რომ უსაფრთხოების სამსახურის უფროსისთვის ჩვენ მოგვესმინა და შესაბამისი კითხვები დაგვესვა, მაგრამ აუცილებელია ამ პრობლემის შემდგომი დარეგულირება. მოსმენებთან დაკავშირებით ფრაქცია რესპუბლიკელებს, უბრალოდ ჩვენს წევრს ბატონ ვახტანგ ხმალაძეს, შალვა შავგულიძესთან ერთად აღებული აქვს ეს ვალდებულება, რომ ჩვენ უნდა წარმოადგენოთ, ჩვენ გვექნება კანონპროექტი, რომელიც უკვე ფაქტიურად მომზადებულია, რომელიც ითვალისწინებს, რომელიც შესაბამისობაში მოდის საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებასთან, ამ ფუნქციას ართმევს შინაგან საქმეთა სამინისტროსა და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, მათ არ უნდა ქონდეთ წვდომა, მათ ეს აპარატურა არ უნდა ქონდეთ განთავსებული მაქთიში, ჯეოსელში თუ ასე შემდეგ, და ამისთვის უნდა შეიქმნას სპეციალური ორგანო, რომელიც ანგარიშ ვალდებული იქნება მხოლოდ პარლამენტის წინაშე. როცა ამ ორგანოს არ ექნება გამოძიების ვალდებულება, ის მარტო ამ ფუნქციით იქნება დაკავებული, რომ ექნება განთავსებული და მოთხოვნის შემთხვევაში, სასამართლოს მოთხოვნის შემთხვევაში ის გასცემს ამ ნებართვას, რა თქმა უნდა, პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის. თამარ, როგორც ჩანს, მე როგორც ვიცი, საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების მიხედვით ახალ პარლამენტს მოუწევს ასე ვთქვათ ამ უსმენების კანონთან დაკავშირებით გადაწყვეტილების მიღება. თქვენ თუ გიფიქრიათ, ანუ ხედავთ, რომ მართლაც ოქროშუალედი იყოს მოძიებული ისე, რომ ერთის მხრივ ადამიანებს მართლაც არ ქონდათ იმის განცდა, რომ ვიღაცა უსმენთ, და მეორე მხრივ, როცა აუცილებელია ვიღაცის მოსმენა, ეს არ იქცეს იმდენად რთულ კანონიერ მოსმენას გულისხმობთ, რომ იმდენად რთულ რაღაცა პროცედურულ იმათ, რომ ჯაშში დაიქცეს. სწორედ იმ უსაფრთხოების მიზნებიდან გამომდინარე, რომელზეც დასაწყისში ვაპარებდა. აი, თქვენ როგორც თამარ ჩუბოშვილი და როგორც ასე ვთქვათ ქართული ოცნების წარმომადგენელი, იქნება ეს საკითხი ერთ-ერთი ყველაზე უფრო ისეთი სერიოზული თქვენს საქმიანობაში? ნამდვილად, აი ეს საკითხი, ამაზე მარტივად საუბრობენ ხოლმე ადამიანები, მაგრამ სინამდვილეში არის ძალიან რთული საკითხი, იმიტომ რომ ეს საკითხი მოითხოვს ძალიან სპეციფიურ ტექნიკურ ცოდნას. იმისთვის რომ ჩვენ, მე ძალიან ბევრი მისაუბრია პერსონალური მონაცემების დაცვის ინსპექტორთან ამ თემასთან დაკავშირებით და სწორედ მისგან ვიცი რამდენად რთული და კომპლექსური საკითხია. იმიტომ რომ იქ არის ტექნიკური ნაწილი, რომელიც უშუალოდ წვდომას შეეხება, რომელიც შეეხება იმას ტექნიკურად როგორ ხდება ინფორმაციის გადმოქაჩვა, როგორ არის შესაძლებელი, რას ნიშნავს ეს გასაღებები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის ძალიან რთული ტექნიკური საკითხები, ამაზე მარტივად საუბრობენ ხოლმე ადამიანები ისე, რომ ეს ტექნიკური მხარე არიციან, ან არ ფიქრობენ, ანუ მარტივი სათქმელია, რომ კიდევ გვისმენენ, აღარ მოგვისმინონ, მაგრამ სინამდვილეში ამის უკან ძალიან რთული თემები დგას, რომელსაც სერიოზულად ჭირდება პირველ რიგში გააზრება, ცოდნა და შემდგომ რაღაცა გადაწყვეტილებების მიღება. ამას ჭირდება ექსპერტები, სპეციალური ცოდნის მქონე ექსპერტები, თუნდაც საერთაშორისო ექსპერტები, ის ადამიანები, ვისაც მართლაც შეუძლიათ რაღაცა რეალური სწორი რეკომენდაციების მიცემა. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებისდან გამომდინარე, საქართველოს პარლამენტს აქვს გარკვეული ვადა და ამ გარკვეულ ვადაში მან უნდა მოახერხოს მთელი ამ პროცესის გავლა. ანუ დამუშავება იმის რეალურად დღეს რა მოცემულობა, ეს ალბათ მეტნაკლებად გააზრებულია, რა იქნებოდა ვთქვათ აი საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობა და რა ზუსტად ვთქვათ რა ტიპის ჩარევები არის კანონში საჭირო. ამიტომ ამაზე მომავალი პარლამენტი იმუშავებს აუცილებლად და ნუ ჩემთვის როგორც ადამიანისთვის, რომლისთვისაც ადამიანის უფლებები ძალიან მნიშვნელოვანი არის, ან ნამდვილად ამაში პარლამენტში ყოფნის შემთხვევაში ძალიან აქტიურად ვაპირებ, რა თქმა უნდა, ამ საკითხზე მუშაობას. მაგრამ ამ თემას აქვს კიდევ მეორე მხარე. ეს არის
ინსტიტუციური მხარე. ეს არის რა მოხდა, რა ცვლილებები მოხდა მაგალითად ძალოვან სტრუქტურებში ბოლო წლების განმავლობაში. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ყველამ რა დონის მონსტრთან ჰქონდა შეხება, არ არის მარტო შსსზე, შინაგან საქმეთა სამინისტროზე ლაპარაკი, არამედ პროკურატურაზე, სასამართლოს კონტროლი ნოლი და ასე შემდეგ, ხომ? ანუ აი ამ მოცემულობაში ნებისმიერი ინსტრუმენტი, რა კანონიც არ უნდა ყოფილიყო და რაც არ უნდა წერებოდა კანონში, მაინც მოხდებოდა მისი ბოროტად გამოყენება. ამიტომ ის ინსტიტუციური რეფორმები, რომლებიც განხორციელდა და რომელიც ალბათ უნდა გაგრძელდეს, არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ ახსენეთ ერთი, ეს არის გაყოფა უსაფრთხოების სამსახურისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს. მაგრამ ამის გარდა კიდევ აქ არის ძალიან ბევრი კომპონენტი. მაგალითად, პროკურატურაში განხორციელებული რეფორმა, რომელიც კიდევ საჭიროებს, რა თქმა უნდა, დახვეწას, გაგრძელებას ასე შემდეგ, მაგრამ თავისთავად მთავარი პროკურორის დანიშნვის წესის ცვლილება არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ და რატომ? მთავარი პროკურორი ინიშნება პარლამენტის მიერ, არის აღარშვალდებული პარლამენტის მიერ და მას რაც მთავარი აქვს 6-წლიანი ვადა. ანუ ამ ხელისუფლებას და შემდგომ ხელისუფლებას ასე ვთქვათ, ამ ვერ შეეხება პრინციპში, ამიტომ მასზე პოლიტიკური გავლენის მოხდენის, პოლიტიკური ზეწოლის მოხდენის უბრალოდ ყველანაირი გარანტია აქვს იმისთვის, რომ არ დაექვემდებაროს არანაირ ასეთ წნეხს და იყოს დამოუკიდებელი და თავისი საქმე აკეთოს ისე როგორც უნდა აკეთოს. აი ეს 6-წლიანი ხელშეუხებლობა, როდესაც იქნა მიღებული, ჩემი აზრით, ამან ეს წარმოადგენს ძალიან სერიოზულ ინსტიტუციურ გარანტიას იმისთვის, რომ სამართალდამცავი ორგანოების განვითარება წავიდეს სწორი მიმართულებით. ესეც ძალიან კომპლექსური საკითხია, ესეც ძალიან ბევრ ცვლილებას საჭიროებს. არის იქ გამოძიების თემატიკა, რომელშიც გარკვეული ცვლილებები არის შესატანი, კიდევ ბევრი რამ არის გასაკეთებელი, მაგრამ თამარმა ახსენა წეღან, არ მიყვარს და გავიმეორე პრინციპში მომეწონა, რომ ორი არ მიყვარს მაინდამაინც გასულ წლებზე საუბარი, მაგრამ პროცესს აუცილებლად უნდა შეხედო იმისთვის, რომ დაინახო საით მივდივარ. და თუ პროცესს უყურებთ, პროცესი მიდის სწორი მიმართულებით, მთავარია ეს არ შევანელოთ, არ გავაჩეროთ და მთავარია, რომ გაგრძელდეს ამ მიმართულებით ნაბიჯების გადადგმა, რაშიც დარწმუნებული ვარ, რომ მომავალი პარლამენტი თავის, ასე ვთქვათ, მაგრამ ძლავს სიტუაციას მსმენებთან დაკავშირებით მინდოდა ერთი ზუსტად ერთით და დავამატო. უსამართლობა იქნება არ აღვნიშნოთ, რომ მოსმენების შესახებ კანონ პროექტთან დაკავშირებით ორი წლის განმავლობაში მიმდინარეობდა პარლამენტში მუშაობა. მე იმ პერიოდში არ ვიყავი პარლამენტის წევრი, მაგრამ ვიცი, იმიტომ რომ ამ პროცესებს გარედან ვაკვირდებოდი, მათ შორის არაერთი საერთაშორისო ექსპერტის მოსაზრება იყო მოსმენილი, მათ შორის ევროსაბჭოდან, ასე რომ ცალსახად იმის თქმა, რომ ამას ძალიან ბევრი, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ნიუანსის გააზრება ჭირდება, მაგრამ ამაზე მუშაობა გაწეული არის და არ შეიძლება ამ სამუშაოს ხაზი გადაუსვას. კი ბატონო, გასაგებია. არა, ხაზის გადასმა არ ხდება ნამდვილად. მე უბრალოდ იმედი მაქვს, რომ ის რეფორმები, რომელიც უკვე ჩატარდა, რომელიც ჩატარდება კიდევ მომავალში, აისახება ჩვენ ცხოვრებას და ჩვენ ინდობას, სასამართლოს, პროკურატურის, სუსის, შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართ გაიზრდება, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჯერჯერობით რაღაცა მოლდინგს რეჟიმში ვართ, დაბიჯეროთ არ დაბიჯეროთ. Ну, ყოველ შემთხვევაში უკეთესი გვინდა რომ იყოს. ძალიან დიდი მადლობა დღეს ჩვენთან სტუმრობისთვის. მე იმედი მაქვს, რომ წარმატებული იქნება თქვენი წინასაარჩევნო კამპანიები. ასე გახლავთ დღევანდელი მთავარი, ჩვენ ერთმანეთს ორ შაბათს შევხვდებით.